საღამოში დობის და პარასკევია და გზამკვლევი თქვენთვის მუშაობს მექეთი ბოლქვაძე. ვარ ბენეფიციართა რაოდენობის ზრდა და ახალი მუნიციპალური პროგრამები იქნება დღეს ჩვენი გადაცემის თემა. ბათუმის მერიის მიმდინარე წრის ჩანაცვლებისა და სოციალური დაცვის პროგრამების ბიუჯეტი 27 მილიონ ლარს დაჭარბებს. არსებულ პროგრამებთან ერთად მუნიციპალიტეტი მოსახლეობას სიახლეებსაც სთავაზობს. რის მიხედვით გადანაწილდა ბიუჯეტი, როგორი ახალ პროგრამებში ჩართვის პრიორიტეტები და რომელი მიმართულებებით არის გაზრდილი ბენეფიციართა მიმართიანობა? გზამკვლევის სტუმარი ბათუმის მერის მოადგილე ლელა ფორმანიძე იქნება. მანამდე კი ნახოთ რეპორტაჟი, რომელიც ერთ-ერთი ახალი პროგრამის შესახებ მოგვიყვება. ოჯახში ძალადობის ყველაზე მეტი შემთხვევა ფსიქოლოგიურ და ეკონომიკურ მოტივებზე მოდის. ძალადობის მსხვერპლია ჩვენი სიუჟეტის გმირიც, ხუთი შვილის დედა. იგი ხუთ მცირეწლოვანს მარტო ზრდის, ამბობს, რომ ძიმე გზა გამოიარა. მრავალშვილიანი დედის მთავარი მიზანი შვილებისთვის განათლების უზრუნველყოფაა. ბავშვებისთვის საკვებისა და განათლების მიწოდებისთვის ფონდი ელქანს მიმართა. ვარ სოციალურად დავრცელდი, ხუთი შვილის დედა, მარტო ხელა. ძალადობის მსხვერპლის სტატუსიც მაქვს და 2017 წლიდან გრძელდებოდა ეს. 2023 წლის 25 ივლისს დააკავეს. ძალიან რთულია, იმიტომ რომ ერთი ბავშვი შიშო მოპელის სტატუსი აქვს ერთ-ერთი. ხელის დარტყმა იყო ჩემს და მე ბავშვებზე გადავიდა. ნასპანდომალეობაში ბავშვებს გარსი პრობლემების მქონე ოჯახების დახმარების მიზნით ბათუმის მერიის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამსახურმა მიმდინარე წელს ახალი პროგრამა ამოქმედა, რომელიც მოწყვლადი ოჯახებისთვისაა გათვლილი. მერიაში განმარტავენ, რომ აღნიშნული კატეგორიის ოჯახებს არ აქვთ საშუალება იზრუნონ არასრულწლოვანზე და შესაბამისი განათლება მიატოვონ. პროგრამა 40 ბენეფიციარზეა გათვლილი. დღის ცენტრში ჩასართავად თვითმმართველობას უკვე 30 ოჯახმა მიმართა. პროგრამა გულისხმობს შესაძლებლობის შესაძლებლობის მქონე ირების, მარტოხელა მშობლების, გარდა ამისა რეინტეგრირებული და ძალადობა გამოვლილი ოჯახების ბავშვებისათვის დღის ცენტრის ორგანიზებას. ეს მიმართულება მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ ოჯახებს შესაძლოა არ ჰქონდეთ შესაძლებლობა სათანადოდ იზრუნონ ბავშვზე და პრევენციული პროგრამა იმისათვის, რომ არ მოხდეს ამ ბავშვების გასვლა, ასე ვთქვათ, ქუჩაში. ბავშვებთან მულტიდისციპლინური ჯგუფის მუშაობას, ანუ გამოკვლეული იქნება კონკრეტულად ინდივიდუალური საჭიროებები და ამ საჭიროებებზე დაფუძნებული ინტერვენციები შემდგომში. შემოიტანა განცხადება არასამთავრობო ორგანიზაცია იალქანმა, მათთან გაფორმდა ხელშეკრულება ამ მომსახურების მიწოდებაზე, ჯერ მეტი მსურველი არ ყოფილა. სახელმწიფო პროგრამა ახორციელებს სხვა ბავშვების ასე ვთქვათ დღის ცენტრის პროგრამას და ჩვენ ვართ კონცენტრირებული იმ ოჯახებზე, რომლებიც ბათუმში არ რეგისტრირებული და უფრო პრევენციული ღონისძიებებზე, რომ არ გავიდეს, რომ ბავშვი დაკავებული იყოს. მერიაში განმარტავენ, რომ პროგრამაში ჩასართავად უწყებაში განცხადება არასამთავრობო ორგანიზაცია იელქანმა შეიტანა. ორგანიზაციასთან უკვე გაფორმდა ხელშეკრულება. პროგრამის ბიუჯეტი 190,000 ლარს შეადგენს. დაფინანსება ვაუჩერული პრინციპით მოხდება. ორგანიზაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ბათუმში აღნიშნული ტიპის სერვისების შექმნა აუცილებელი იყო, ვინაიდან ფონდში მიმართულება საკმაოდ გაზრდილია. დღის ცენტრში ჩასართავად იელქანს ამ დროისთვის 150,000-მდე ოჯახმა მიმართა. ჩიკო აბაშიძე განმარტავს, რომ მსგავსი კატეგორიის ოჯახები არასრულწლოვნებს სრულფასოვან განათლებას ვერ აწყდიან, რის გამოც მოზარდები ხშირ შემთხვევაში ქუჩაში გადიან. პროგრამა 6-დან 17 წლის ჩათვლით ასაკის ბავშვებზეა გათვლილი. აუცილებელი იყო გარკვეული ტიპის სერვისების შექმნა ბათუმის მუნიციპალიტეტში, ვინაიდან ძალიან ბევრი ბავშვი და ძალიან დიდი მომართიანობა მოდიოდა სხვადასხვა ოჯახებიდან მოთხოვნა და ვინაიდან ჩვენ დახორციელებით მანამდე სხვა პროგრამას, აქედან გამომდინარე იმ მოწყვლად ჯგუფებს, რომლებსაც ჰქონდათ საჭიროება დღის ცენტრის სერვისში ჩართვის, ვერ ვაკმაყოფილებდით. ამიტომ მივმართეთ ბათუმის მერიას, რომელმაც შეიმუშავა მოწყვლადი ჯგუფების, ოჯახების და სოციალურად დაუცველი ოჯახების გაძლიერების, ოჯახის გაძლიერების პროგრამა, რაშიც ჩავერცეთ უკვე იანვრიდან. კატეგორიები თავიდანვე იყო გაწერილი. ესენი არიან: სოციალურად დაუცველები, მრავალშვილიანები, ძალადობის მსხვერპლი, ქალების შვილები, მარტოხელა მშობლის შვილები, მარჩენილ დაკარგული ოჯახები. სულ უნდა განისაზღვროს 70,000-დან ქვემოთ.
აი მათ შორის შესაძლებელია მოხდეს ქუჩაში მყოფიან სკოლის მიღმა მყოფი ბავშვები, თუ ქულარნო ქულებს, რა თქმა უნდა ამ კრიტერიებით ჩვენ უარს მოსახლეობაზე არ ეწყვეთ ასეთ ბავშვებს. ეს ძალიან კარგად აისახება იმ ბავშვებზე, რომელთა აკადემიური მოსწრება ძალიან დაბალია სკოლაში, ისინი ვერ ეწევიან სასკოლო პროგრამას და ამის გამო ხშირად გარკვეულ ასაკში, აი 11-12 წლის ასაკში ცდილობენ რომ ქუჩაში გავიდნენ და იქ იპოვონ საკუთარი თავი და ეს ერთგვარი პრევენციული ღონისძიება იქნება ეს დღის ცენტრი, რათა შევამცროთ ქუჩაში ბავშვების გადინების რაოდენობა. ბათუმის მერიაში განმარტავენ, რომ მიმდინარე წელს ბათუმის მერიის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამსახურის ბიუჯეტი დაახლოებით 27 მილიონ 65000 ლარს შეადგენს. ბიუჯეტის ზრდა ბენეფიციართა რაოდენობის გაზრდამ გამოიწვია. რაც შეეხება ჯანდაცვის მიმართულებას, ამ მიმართულების 3 ახალი პროგრამა ამოქმედდა. ბათუმის მერის მოადგილე ლელა სურმანიძე შემოგვიერთდა ჩვენ პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ქალბატონო ლელა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობით. მოგესალმებით, მადლობა თქვენ მოწვევისთვის თემის დაინტერესებისთვის. პირველი რიგში ვიცით, რომ ჯანმრთელობის, სოციალური დაცვისა და სანიტარული ზედამხედველობის პროგრამების ბიუჯეტი 27 მილიონს აჭარბებს. ვიცით, რომ ასევე არაერთი პროგრამა ხორციელდება, თუმცა პირველ რიგში რომ გვითხრათ, ბიუჯეტი რის მიხედვით გადანაწილდა, რა პროგრამებზე გაიწერა? პირველ რიგში დავნიშნოთ, რომ ბათუმის მუნიციპალიტეტის მერის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის ბიუჯეტი ყოველწლიურად არის მზარდი და მიმდინარე წელს არის უპრეცედენტოდ მაღალი 27 მილიონ 275000 ლარზე მეტი. შედარებისთვის 2023 წლის ბიუჯეტთან შედარებით გაზრდილია 1.4 მილიონ ლარით დაახლოებით. ძირითადად მიმართულებები არის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სხვადასხვა სერვისების მიწოდების უზრუნველყოფა. აქედან გამომდინარე ჯანდაცვის მიმართულებით 3 ძირითადი ფოკუსია მერის პროგრამების. პირველ რიგში ეს არის ჯანმრთელობის მკურნალობის დაფინანსების და მედიკამენტების უზრუნველყოფა. მეორე მიმართულება არის რეაბილიტაციური მოსახურების დაფინანსება და დაავადებათა პრევენცია. მკურნალობასთან დაკავშირებული ხარჯები ზოგადად ძირითადი წილი ამ ხარჯების მოდის სახელმწიფო ბიუჯეტზე საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში. გარდა ამისა, ბათუმელები და რეგიონის მოსახლეობა სარგებლობს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის პროგრამებით. აქედან გამომდინარე, მუნიციპალური პროგრამები ჯანმრთელობის დაცვის მიმართულებით ფარავს იმ საჭიროებებს, რომლებიც რჩება ამ პროგრამების მიღმა. ეს არის კონკრეტული კატეგორიის მოქალაქეებისათვის საყოველთაო ჯანდაცვით დაფინანსებული მომსახურების თანაგადახდის დაფინანსება, მედიკამენტებით უზრუნველყოფა, მაღალტექნოლოგიური კვლევების დაფინანსება. ეს პროგრამები ჯანდაცვის პროგრამაში, ქვე პროგრამები მრავალი წელია ხორციელდება და მიმდინარე წელს დაემატა 3 ახალი ღონისძიება. ეს არის დიაბეტით დაავადებულ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა და ასაკის პენსიონერების უზრუნველყოფა გლუკომეტრის ჩხილებით. ამ კომპონენტისთვის გათვალისწინებულია 100000 ლარი. გარდა ამისა, წელს დაიწყო პროგრამის ფარგლებში გულის კომპიუტერული კორონაროგრაფიის დაფინანსება და მესამე კომპონენტი არის იმ დაავადებების იმუნოზოლოგიების დაფინანსება სტაციონარული მკურნალობის, რომელიც არ ფინანსდება საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით. მაგალითად, საშარდგზების ინფექციები, პოლიარტრიტების სისტემური დაავადებები, ანუ ეს არ იფარებოდა და ჩვენ დავაფინანსებთ ღირებულების 70%. ეს არის ის სიახლეები, რომელიც ჯანდაცვის მიმართულებით განხორციელდა მიმდინარე წელს. ერთ-ერთი სიახლე, რაც გაქვთ პროგრამის მიმართულებით, არის ის, რომ გაქვთ ქრის ცენტრის ამბოზე საუბრობ, რომელიც სიუჟეტში იყო ნახსენები. რა ახალ პროგრამებს თავაზობთ მერია მოსახლეობას ჯანდაცვის და სოციალური მიმართულებით? ჯანდაცვის მიმართულებით ვისაუბრეთ, ეს ეხება სოციალურ მიმართულებას. თქვენ მოგეხსენებათ, რომ 2020 წელს ბათუმის მუნიციპალიტეტის მერისა და
გაეროს ბავშვთა ფონდს შორის გაფორმდა მემორანდუმი, რომელიც ითვალისწინებს ბათუმისათვის ვალზემორგებული ქალაქის სტატუსის მინიჭებას. ამიზნით შემუშავდა 2022-2025 წლების სტრატეგია და 2022 წელს ბათუმს მიენიჭა ვალზემორგებული ქალაქის კანდიდატის სტატუსი. რაც ჩვენ გვავალდებულებს, კიდე უფრო გავაფართოვოთ მუშაობა მიმართულებით, რომ ბავშვებისთვის შეიქმნას კეთილგანწყობილი გარემო ქალაქში. ეს ეხება როგორც კულტურულ საგანმანათლებლო ღონისძიებებს, ასევე სხვა ტიპის საჭიროებებს. გამოიკვეთა ეს საჭიროება, რაც გულისხმობს ოჯახების კონკრეტული კატეგორიებით, ანუ მოწყვლადი ოჯახების, როგორიც არის მაგალითად მარტოხელა მშობლების ოჯახები, შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე მშობლები, შვილები, ძალადობა გამოვლილი და რეინტეგრირებული ოჯახების ბავშვებისათვის დღის ცენტრის მომსახურების შეთავაზებას. როგორ ხდება ამ პროგრამაში ჩართვა, მომართვიანობა როგორია, რამდენი ადგილი გაქვთ? პროგრამა დღევანდელი მდგომარეობით გათვლილია 40 ბენეფიციარზე. მომართვიანობა დღეის მდგომარეობით 35 ბავშვი უკვე არის ჩართული დღის ცენტრის პროგრამაში. პროგრამა ხორციელდება ვაუჩერიზაციის გზით, ანუ მომართავს ოჯახი მერიას განცხადებით. ამის შემდეგ განცხადება იგზავნება მერის ბავშვთა უფლებების დაცვისა და მხარდაჭერის განყოფილებაში და ამ განყოფილების სოციალური მუშაობის დასკვნის საფუძველზე ხდება ბავშვის ჩართვა პროგრამაში და გაიცემა ვაუჩერი. პროგრამა ხორციელდება ვაუჩერიზაციის გზით. ახლა ამ პროგრამას ახორციელებს არასამთავრობო ორგანიზაცია იალქანი, რომელსაც აქვს გამოცდილება მსგავსი ტიპის სახელმწიფო პროგრამების განხორციელების. პროგრამა გულისხმობს ყოველ დღე გარდა უქმე დღეებისა 6 საათის განმავლობაში ბავშვების მიღებას ამ დღის ცენტრში. აქ ბავშვებთან მუშაობს მულტიდისციპლინური ჯგუფი, ხდება ბავშვის საჭიროებების შესწავლა, როგორც ფსიქოსოციალური, ემოციური ფონის შესწავლა, ასევე მის საგანმანათლებლო შესაძლებლობების და შემეცნებითი შესაძლებლობების შესწავლა. ყოველ ბავშვზე შედგება ინდივიდუალური განვითარების გეგმა, რომელიც თავდაპირველად არის 6-თვიანი გეგმა და 6 თვის შემდეგ ამ გეგმის გადახედვა და რევიზია ხდება იმისათვის, რომ შეიცვალოს რაიმე თუ არის ამის საჭიროება. მულტიდისციპლინური ჯგუფი გულისხმობს როგორც პედაგოგის, ასევე სოციმუშაკის, ფსიქოლოგის მუშაობას და ძირითადად მიმართული არის ეს მუშაობა ბავშვის სოციალური უნარების განვითარებაზე, მისი შემეცნებითი და კოგნიტური უნარების განვითარებაზე, არაძალადობრივი გზით კონფლიქტების მოგვარების სწავლებაზე, საყოფაცხოვრებო საჭიროებების შესწავლაზე. ეს რამდენიმე ეტაპი, რამდენიმე პერიოდს მოიცავს? ამ ეტაპზე გათვლილი? ეს გათვლილია წლის ბოლომდე. წლის ბოლომდე. გათვლილია წლის ბოლომდე და შემდეგ უკვე წლის ბოლოს უკვე გასულ იქნება 2-ჯერ 6-თვიანი ვადა და თუ საჭიროება იქნება, ეს ბავშვი გააგრძელებს წლის ცენტრის სიარულს მომავალი წლის. ასე მაინტერესებს მიზეზი რა იყო ამ ახალი პროგრამების შექმნის? მოთხოვნა გაიზარდა ამ მიმართულებით? მოთხოვნა, აი ჯანდაც პროგრამებში ცოტა სხვა მიზეზები არის მომართვიანობა ამ დღის ცენტრს რაც შეეხება. ეს პრობლემა დგას ქალაქში ბავშვი, ეს არის უფრო პრევენციული ღონისძიება იმისათვის, რომ ბავშვი არ დაგვიდეს ქვეყანაში და კვლევებით არის დადასტურებული ადრეული დროული ინტერვენცია. როგორც წესი, შემთხვევათა დაახლოებით 80%-ში იძლევა იმის საშუალებას, რომ ბავშვი მოუწყვიტოს ქუჩას. აქვე უნდა აღნიშნო, რომ პროგრამის ერთ-ერთი მიმართულება არის მშობლების ჩართვა ამ სამგრძელო პროცესში, ანუ მშობლებთანაც მუშაობა და ბავშვები უზრუნველყოფილი არიან ორჯერადი კვებით, რომლისგანაც ერთი უნდა იყოს სამკომპონენტიანი სადილი, ბიუჯეტი სიუჟეტის გაჟღერდა რო არის 190,100 ლარი და ჯერჯერობით არის გათვლილი 40 ბენეფიცია. ასევე სტატისტიკაც გვაინტერესებს, რომელი მიმართულებით არის ძირითადად გაზრდილი ბენეფიციართა მომართვიანობა? ზოგადად ბიუჯეტის ზრდა განპირობებულია რამდენიმე ფაქტორით. ერთი მხრივ ეს არის ბენეფიციართა რაოდენობის ზრდა.
ქალაქი იზრდება, მოსახლეობა იზრდება და შესაბამისად იზრდება მომართვიანობა სხვადასხვა პროგრამებში ჩართვის თვალსაზრისით. მეორე მხრივ, სოციალურ მიმართულებაში მატერიალური დახმარებების ოდენობის ზრდამ გამოიწვია ბიუჯეტის ზრდა და ამ ახალი პროგრამის და სამი ახალი ღონისძიების დამატებამ. რაც შეეხება სტატისტიკას, 2023 წელს 53,000-ზე მეტმა ბენეფიციარმა ისარგებლა მერის ჯანდაცვის და სოციალური პროგრამებით. და ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ ეს ციფრი გაიზრდება მიმდინარე წელს. და ამ პროგრამების გარდა ასევე გვითხარით მოწყვეტილი ჯგუფებისთვის რა პროგრამები გაქვთ, რას თავაზობთ ჯანდაცვის გამომისვლელი? ყველა პროგრამის ბენეფიციარები არის მოსახლეობის კონკრეტული ჯგუფები. პირველ რიგში ეს არის სოციალურად დაუცველი ოჯახების ერთიან მონაცემთა ბაზაში რეგისტრირებული ოჯახები და მათი ამ ოჯახების წევრები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, მათ შორის 18 წლამდე ასაკის შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე ბავშვები, მარტოხელა დედები, მარჩენალ დაკარგული ოჯახები, უდედმამო ბავშვები, ინტეგრირებული ოჯახები, ძალადობა გამოვლილი ქალები, ძირითადად ქალებია, ასეთი ვეტერანები და მათთან გათანაბრებული პირები, ასევე ტერიტორიული მთლიანობისათვის დაღუპულთა ოჯახის წევრები არიან ამ ჩვენი პროგრამების ბენეფიციარები. იმისათვის, რომ მოქალაქე მიიღოს პროგრამაში მონაწილეობა, მოქალაქე მიმართავს მერის კანცელარიას ან თავის საცხოვრებელი ადგილის მიხედვით მუნიციპალურ სერვის ცენტრს, სადაც წარადგენს შესაბამის დოკუმენტაციას, ანუ განცხადებას, სამედიცინო დახმარების შემთხვევაში ცნობას ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ, ფორმას, ანგარიშ ფაქტურას სამკურნალო დაწესებულებიდან ან აფთიაქიდან გააჩნია რა მომსახურება ესაჭიროება და აი ამ ბენეფიციარობის დამადასტურებელ დოკუმენტს. მე მინდა გითხრათ, რომ მოსახლეობისთვის ბევრად უფრო მარტივი არის, რომ მიმართოს მუნიციპალურ სერვისებს, ვინაიდან სერვისცენტრის თანამშრომლები არიან ინფორმირებულები, რა თქმა უნდა, ჩვენი პროგრამების შესახებ, ისინი მოქალაქეებს ეხმარებიან დოკუმენტაციის შეფასებაში, აიტვირთება ელექტრონულ დოკუმენტ ბრუნვის სისტემაში და ჯანდაცვის სამსახური უკვე მუშაობს ამ დოკუმენტაციაზე. ჩვენი პროგრამების უმრავლესობა ვაუჩერიზაციით ხორციელდება და როდესაც დაკმაყოფილდება მის მოთხოვნა და გაიცემა ვაუჩერი, მოქალაქეს მიზდის მოკლე ტექსტური შეტყობინება და შეუძლია აიღოს ვაუჩერი და მიიტანოს უკვე პროგრამით განსაზღვრული მომსახურების მიღწევა. არა, ასაკი არ არის შეზღუდული, უბრალოდ სხვადასხვა პროგრამებში, მაგალითად რეაბილიტაციის პროგრამები ძირითადად არის ბავშვებზე. ერთ-ერთი მიმართულება არის ახალშობილთა სმენის მეორადების სკრინინგი, გარდა ამისა 2-დან 10 წლამდე ბავშვების სმენის პრობლემების მქონე ბავშვების რეაბილიტაციის პროგრამა, წლამდე ასაკის ბავშვების მენჯბარძაყის თანდაყოლილი ამოვარდნილობის რეაბილიტაციის პროგრამა და მსხვილი კომპონენტი არის ადრეული განვითარების შეფერხების პროგრამა, რომელიც გულისხმობს 7 წლამდე ასაკის განვითარების დაყოვნების მქონე ბავშვებისათვის კომპლექსური რეაბილიტაციო ღონისძიებების ჩატარებას, ასევე აუტისტური სპექტრის და აუტიზმის მქონე ბავშვების 2-დან 18 წლამდე ასაკის ბავშვების რეაბილიტაციას. აქაც რეაბილიტაციის პროგრამებში ბიუჯეტი მუდმივად არის ზარდი, მოგეხსენებათ, რომ აუტიზმის დიაგნოსტირება ბევრად უფრო სწრაფად ხდება, სწრაფად უფრო ადრეულ ასაკში ბავშვებში, შესაბამისად მომართვიანობა არის მაღალი, ვინაიდან ბავშვი ერთხელ რომ არის პროგრამაში, ეს წლიდან წლამდე, მე 18 წლამდე არის ამ პროგრამაში და აქედან გამომდინარე მუდმივად იზრდება ამ პროგრამის ბიუჯეტი. ცოტა დეტალურადაც შევისწავლოთ, აი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის უფრო კონკრეტულად გითხარით რა ახორციელებთ. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები არიან თავარი ბენეფიციარები, ერთ-ერთი თავარი ბენეფიციარები ყველა ჯანდაცვის პროგრამების და გარდა ამისა სოციალური დაცვის მიმართულებით არის ახაც რამდენიმე მიმართულება, მაგალითად კომუნალური გადასახადების და მუნიციპალური ტრანსპორტის მგზავრობის სუბსიდირება, მათ შორის
გარდა სოციალურად დაუცველი პირებისა, ვეტერანებისა და შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირებით სარგებლობენ ამ შეღავათებით და არის კიდევ ერთი მსხვილი კომპონენტი, ეს არის მატერიალური დახმარების პროგრამა. რაც გულისხმობს, როგორც ერთჯერად მატერიალურ დახმარებას, ასევე ყოველთვიურ მატერიალურ დახმარებას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. Movies, საგნების შესაძენად არის ყოველთვიური მატერიალური დახმარება გათვალისწინებული გამეწლამდე ასაკის ბავშვებში. Გარდა ამისა, შინ მოვლის საჭიროების მქონე პირებისთვის არის 10 ბენეფიციარზე პროგრამა, რომელიც გულისხმობს ამ სახლში ვიზიტებს სამედიცინო პერსონალის. Да, კიდევ ერთი დიდი ჯგუფი არის სოციალურად დაუცველი ოჯახები, მრავალშვილიანები, რომლებიც ღებულობენ ასევე ყოველთვიურ დახმარებას 100.000 ქულამდე სარეიტინგო ქულის მქონე ოჯახები ყოველთვიურ დახმარებას 3-შვილიანი, 4-შვილიანი, 5-შვილიანი ოჯახები. საკმაოდ ბევრი პროგრამა გაქვთ. ერთ-ერთი საინტერესო პროგრამა ონკოლოგიურ დაავადებათა ადრეული ფორმების დიაგნოსტიკა და პრევენცია, ამ მიმართულებითაც გითხარით, რა კეთდება ამაში? სახელმწიფო პროგრამა არსებობს ქვეყანაში, რომელიც ამ მიმართულებით აქტიურად ავლენს ონკოლოგიურ დაავადებებს. ზოგადად, როგორც ჩვენს ქვეყანაში, ისე მთელ მსოფლიოში არის გაზრდილი ონკოლოგიური პაციენტების რიცხვი და აქ ძალიან მნიშვნელოვანი და კრიტიკულია დროული გამოვლენა, იმიტომ რომ ეს кардиналურად ფლის გამოსავალს დაავადებს. როული დიაგნოსტიკა ყოველ სახლებით ამაზე რომ სახელმწიფო პროგრამები არის ერთხმა ასაკობრივ ჯგუფზე მორგებული, ჩვენ იგივე ტიპის პროგრამებს ვახორციელებთ განსხვავებულ ასაკობრივ ჯგუფზე. ეს არის 25-დან 40 წლამდე ასაკის ქალებისთვის კერძის კიბოს ადრეული გამოვლენის პროგრამა, რომელიც გულისხმობს მამოგრაფიას, მამოლოგის კონსულტაციას, ელასტოგრაფიას, გარდა ამისა, ონკომარკერებით კვლევა, საკვერცხების ფარისებრი ჯირკვლის, პროსტატის კიბოზე და კიდევ ერთი კომპონენტია 50-დან 65 წლის ასაკის ქალებისა და მამაკაცების კვლევა ფილტვის კიბოს გამოსავლენად. აქ გულისხმება გამოკითხვა, ექიმის კონსულტაცია და საჭიროების შემთხვევაში კომპიუტერული ტომოგრაფია. საბოლოო ჯამში ეს გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ დროულად გამოვლენილი დაავადება იქნას წარმატებით განკურნებული. ამ მიმართულებით არის მომართვიანობა გაზრდილი ბოლო პერიოდში? მომართვიანობა სხვათაჟორის განსხვავებით პროგრამის პროგრამაში მომართვიანობა უფრო მაღალი იყო ვიდრე წინა წლებში. ეს რა მქონია გავლენა საინფორმაციო კამპანიამ? საინფორმაციო კამპანიამაც ოქტომბერში, მაგალითად ვარდისფერი ოქტომბრის ოქტომბერი ჩატარდა და მნიშვნელოვნად იმოქმედა ამან ასე ვთქვათ ცნობიერების გაზრდაზე და ამაღლებაზე და ესეთი კამპანიური ტიპის ღონისძიებები ზოგადად ხელს უწყობს შემდგომ გააქტიურებას და ამ ოქტომბრის განმავლობაში და ამის შემდეგ ნოემბერ-დეკემბერში მნიშვნელოვნად იყო გაზრდილი მომართვიანობა. სკრინინგული პროგრამების თავისებურება არის იმაში, რომ პაციენტმა თვითონ უნდა მიმართოს ამის თანამ არაფერი არ აწუხებს და აი მთავარი მომენტი ის არის, რომ სანამ არ არის კლინიკური გამოვლინებები, მაშინ თანამდე გამოვინდეს ეს დაავადება. ამ მხრივ საინფორმაციო კამპანიები მნიშვნელოვნად ხელს უწყობს მოსახლეობის უფრო აქტიურ ჩართულობას სკრინინგულ პროგრამებში. ვეტერანებზეც უნდა გკითხოთ, სამართლისთვის გათვლილი გაქვთ პროგრამები, გითხარით რა სთავაზობთ? ვეტერანებისთვის პროგრამები დავაიწყეთ, უკვე მიმდინარეობს, წელს გვაქვს სიახლე ის მიმართულებით, რომ სადღესასწაულო დღეებში ვეტერანების დახმარება, როგორც არის თებერვალში, სექტემბერში საახალწლო დახმარებები, 9 მაისის დახმარებები, გაიზარდა 600 ლარიდან 1000 ლარამდე. და გარდა ამისა, აქვე ვიწყი, რომ რეინტეგრირებული დაავადება გამოვლილი ოჯახებისთვის ყოველთვიური დახმარება გაიზარდა 300 ლარიდან 400 ლარამდე. მრავალშვილიან ოჯახებზე უნდა კითხოთ, ვიცით ვისაუბრეთ, მაგრამ დინების გადაცემასთან დაკავშირებით, რამდენ შვილზე გადაეცემა მომართვიანობა თუ არა? ეს არის სახელმწიფო პროგრამა.
ჩვენ ვართ ასე ვთქვათ ინფორმაციის შემგროვებლები ამ შემთხვევაში. სახელმწიფო პროგრამა გულისხმობს 13-მეტრიანი ოჯახების 120,000 ქულამდე სარეიტინგო ფულის მქონე ისეთი ოჯახების, რომელთაც არ აქვს სხვა უძრავი ქონება, მათთვის ბინების შეძენას. მომართვიანობა არის ამ მიმართულებით. ჩვენ ასე ვთქვათ გამტარები ვართ ეხმარებით ამ ადამიანებს დოკუმენტაციის სრულად შეკრებაში და მე მიმართავენ საქართველოს ჯანდაცვის დაცვის სამინისტროს, რომლის ტოლმისა დეპარტამენტი განახორციელებს ამ პროგრამას. შემდგომ მე როგორც ვთქვი, კომისიური წესით მოხდება ამ განაცხადების შესწავლა და მათთვის იქნება შეთავაზებული მოიძიონ ბინა ან სახლი და სახელმწიფო მათ შეუძლია. კი ბატონო, კიდევ ერთი საკითხი, მოწყვლადი სოციალური ჯგუფების მქონე პირთა მედიკამენტების და საკვების სანამატის კომპენსაციის უზრუნველყოფაზეც უნდა გკითხოთ, გითხარით ამას ამ მიმართულებით. აქაც პროგრამა მუშაობს უკვე წლებია, გულისხმობს ბრონქული ასმით დაავადებული, ეპილეფსიით დაავადებული, შაქრიანი დიაბეტის მეორე ტიპის დაავადებული პაციენტებისათვის პაციენტების მედიკამენტებით უზრუნველყოფას. აქ ჩვენ ასე ვთქვათ ვიკვეთებით სახელმწიფო პროგრამასთან, სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში განსაზღვრული მედიკამენტების რაოდენობის ამოწურვის შემდეგ შეუძლიათ მე ბათუმის მერიის პროგრამით ისარგებლონ ამ ბენეფიციარებმა. ეს არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, სოციალურად დაუცველები, ასაკის პენსიონერები და ამ პროგრამას დაემატა ახალი ღონისძიება, როგორც გითხარით, გლუკომეტრის ჭვირების უზრუნველყოფა, იმიტომ რომ ესეც მიუხედავად რომ როგორც პირველი ტიპის დიაბეტით დაავადებულებისთვის ინსულინი არის უფასო სახელმწიფო პროგრამით და მეორე ტიპის დიაბეტით დაავადებულებისთვის აბლეტირებული მედიკამენტები, გლუკომეტრის ჭვირების შეძენა ხშირად არის საკმაოდ პრობლემური ამ ადამიანებისთვის. ნებისმიერ ამ პროგრამაში რომ მივიღოთ მონაწილეობა და ჩავერთოთ, უნდა მივმართოთ ის გითხარით და თუ არის მაგალითად სოციალური ქსელის დაკავშირება, თუ შეიძლება ინფორმაციის მიღების მიზნით პროგრამის შესახებ ინფორმაციის პროგრამის და ასე პროგრამში მონაწილეობისთვის კონკრეტულად სერვისებს მივმართოთ თუ ის მივმართოთ. თვითონ პროგრამების შესახებ ინფორმაცია განთავსებულია როგორც მერიის ვებგვერდზე, სოციალურ ქსელებში, ტელევიზიითაც გადის ინფორმაცია. გარდა ამისა, ყველა სამკურნალო დაწესებულება, რომელიც აჭარაში ფუნქციონირებს, ბათუმში ფუნქციონირებს და ძალიან ბევრი დაწესებულება თბილისში, ინფორმირებულია ჩვენი პროგრამების თაობაზე. ანუ როდესაც მოქალაქე პაციენტი ამ შემთხვევაში მოხვდება სტაციონარში, იქვე ხდება მათ დაკვალიანება და მე როგორი მოქალაქის წარმომადგენელი, ან თვითონ მოქალაქე, თუ მას სხვა არასამკურნალო მიზნებით საჭიროება ჩვენთან დახმარება, მიმართავს ან მერიის კანცელარიას, ან სერვის ცენტრს საცხოვრებელი ადგილის მიხედვით. ელექტრონულად საბუთების მიღება მაინც კანცელარიაში უნდა დაფიქსირდეს, რომ აიტვირთოს ელექტრონულად და ამაში ძალიან დიდი როლი აქვს ისევ და ისევ მუნიციპალურ სერვის ცენტრებს, იმიტომ რომ თანამშრომლებმა იციან ინფორმაცია აქვთ პროგრამების შესახებ, იციან კონკრეტულად რომელ პროგრამისთვის რა დოკუმენტაცია არის წარმოსადგენი, მოქალაქეებს და მათ წარმომადგენლებს ეხმარებიან, ეს იჭვირდება ელექტრონულ სისტემაში და მერე უკვე მიდის მოკლე ტექსტური შეტყობინება დაკმაყოფილების შესახებ. ძალიან დიდი მადლობა, ვფიქრობ, ძალიან საინტერესო ინფორმაცია მივატოდე ჩვენს მაყურებელს. მადლობა თქვენ. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ბათუმის მერის მოადგილე ლელა სურმანიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. გადაცემა ამით დასრულებულია. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. თქვენ კიდევ ჩაინიშნეთ პარასკევი დღეს საღამოს 9 საათზე გზამკვლევი თქვენთვის მუშაობს. ნახვამდის.